შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად განაგძობს ნარკოტიკების გავრცელებისა და ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ უკომპრომისო ბრძოლას. პოლიცია მთელი ქვეყნის მასშტაბით თბილისის სხვადასხვა უბნებსა და ფონიჭალის დასახლებაში, ასევე სამეგრელოში, იმერეთში, შიდახარცა და აჭარაში კომპლექსური ოპერატიული და საგამოძიებო ღონისძიებებს ჩაატარა. ნარკოდანაშაულისტვის სულ 24 პირი დააკავეთ, მათ შორის 18 ნარკორეალიზატორია. დანაშაული 20 წლამდე ვადით ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცავებმა ნარკოტიკების უკანონო გასაღების ბრალდებით დაკავებული პირებიდან, მოსამართლის განჩინების საფუძველზე, რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკების საკონтроლო შეფრთვა და აღნიშნული შეფრთვების ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა. ნივთიჩებების სახით ამოვიღეთ ნარკოреаლიზაციაში ბრალდებულების მიერ უკანონოდ გაყიდული ნარკოტიკული საშუალებები. ასები ამოღებულია ნარკოტიკების უკანონო გასაღების შედეგად მიღებული ფულადი ტანხა. თბილისსა და ბათუმში, ერდროულად ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებების და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად. ნარკოდანაშაულისთვის უცხო ქვეყნის მოქალაქე სამი პირი დავაკავეთ. დაკავებულია უკრაინის მოქალაქე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შეнахვისთვის. რუსეთის ფედერაციის მოქალაქე კი სამართალდამცავებმა დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შეнахვის ბრალდებით დააკავეს. პოლიციამ დაკავებულების ავტომანქანები და საცხოვრებელი ბინების ჩხრეკისას ნივთიჩებათ ამოიღო ნახევარ კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული საშუალება კოკაინი. კომპლექსური საპოლიციო ღონისძიებების ფარგლებში ნარკოტიკების ინტერნეტით უკანონო გასაღების ფაქტების აღიკვეთა. დაკავებული აყაზხეთის რესპუბლიკის სამი მოქალაქე. აღნიშნული პირები ჩართული იყვნენ ინტერნეტით ნარკოტიკების უკანონო რეალიზაციის საქმეში. მათი პირადი და საცხოვრებელი ბინების ჭხრეკისას აღმოღებული იქნა 2 კილოგრამამდე ნარკოტიკული საშუალება კოკაინი. ნახევარ კილოგრამზე მეტი ფსიქოтроპული საშუალება კეტამინი. ბრალდებულები შემდგომი რეალიზაციის მიზნით სხვადასხვა ადგილებზე ათავსებდნენ ნარკოტიკებს და აღნიშნული ლოკაციების ადგილმდებარეობის ფოტოგადაღებას ახდენდნენ. შემდეგ კი სამალავების ადგილმდებარეობის შესახებ ინფორმაციას შეკვეთებს აწვდიდნენ. ასევე სამართალდამცავებმა ბათუმში დააკავეს პირი რომლის მარტვის ქუეში მყופי ავტომობილიდან ნივთიჩიების სახით ამოღებული ნარკოტიკული საშუალება ბუპრემორფინის შემწველი 490 აბი სუბოტექსი თელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული ოპერატიული და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ბრალდებულების მიერ მითითებული ლოკაციებიდან ასევე დაკავებულების piracy ავტომანქანის და საცხოვრებელი სახრების ჩხრეკისას ნივთიჩეკების სახით ამუღებელი იქნა სარიალიზაციოდ გამზადებული დიდი და განსაკუთრებით დიდი ნარკოტიკული ფსიქოтроპული საშუალებები ჰეროინი, კოკაინი, ალფა პვპ, სუბოტექსი და კეტამინი наркотиკების უკანონო გასაღების და наркоდანაშაულისტვის ზემოხსენებულ ფაქტებზე მიმდინარეობს გამოძიება